მოგესალმებით, დია ჯიზა, ჟურნალისტი ნათია ბანძელაძე, რომელიც ქალიშვილებთან ერთად დუბაიში ისვენებს სოციალურ ქსელში, მის გარდაცვლილ მეუღლეზე წერს. Როგორ მიყვარს ეს ადამიანი, ადამიანი, რადგან მისი შინაარსი, ხასიათი, სიკეთე, უნარი დაინახოს ჩვენს გარშემო მხოლოდ სიყვარული, მასავით არ მგონია ვინმეს შეეძლოს, იმიტომ რომ ახლაც ახერხებს შორს არის, მაგრამ არასოდეს მტოვებს, ერთმანეთისათვის მიყვარხარ არასდროს გვითქვამს და ამაზე უფრო ვფიქრობ ახლა, სიტყვაზე მეტი ჩვენ ვიყავით ერთმანეთისათვის. Ეს უცნაური, არამიწიერი და განსხვავებული ჩვენი ურთიერთობები დღემდე გრძელდება, რაც შორს არის, ბედნიერების შეგრძნება სხვა ფორმით ვისწავლე და ესეც მან მასწავლა. მიყვარხარ უბრალოდ არ გვჭირდებოდა, ახლა როცა მასთან მივდივარ, წამოსვლისას მის ბაღში ქვიშაზე ვტოვებ ამ სიტყვას. გვიყვარხარ, წერს ნათია ბანძელაძე სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.